და ძალიან მოქმედებს პოლიტიკურად. ძალიან ნადვილად რა, აღარ შემიძლია უკვე სიმართლე გითხრათ. აი როგორ უნდა იმოქმედოთ? ამ სტუდიებში საუბრის ხალისი გეგმა რა გაქვს? მარტივად უნდა ვიმოქმედოთ ხალხო. სამწუხაროდ ჩვენ არ გვეღირსა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხელისუფლება. ეს ხელისუფლებაც არ არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე. ამიტომ არის პასუხისმგებელი ვაზაგაშვილის მკვლელობას კოჰაბიტაციაო რომ ლაპარაკობ. პოლიტიკურ დონეზე იყო გადაწყვეტილი ეს კოჰაბიტაცია და არა პროკურატურის დონეზე. ან შინაგან საქმეთას აფერხებდნენ პროკურატურას, აფერხებდნენ შინაგან საქმეთას სამინისტროს. დაიწყეთ გაჩერდი, დაიწყეთ გაჩერდი. მე ხმა მინდა ვკითხო ღარიბაშვილსაც, ივანიშვილსაც, უსუფაშვილსაც, დღეს რო ამას ამბობთ, რომ წუხარებას გამოვთქვა, აღარ გვინდა ეს თქვენი ნეკროლოგები. არც ერთი არ მოხვიდეთ ჩემპანაშვიძე. თუ ამ გადაცემის მერე მე მომკლავე. ჩვენ ქვეყანას აღარ აქვს ნეკროლოგების და პანაშვიდის დრო. მე ვეუბნები და ჩემი გუნდი ეუბნება ამ ხელისუფლებას. არ შევეგუებით ამას, დიახ ჩვენ დაზუსტებით ვიცით, რომ ეს მოდის უკრაინიდან. ამას აკეთებს სააკაშვილის გუნდი და ჩვენ გამოვაცხადებთ სრულ დაუმორჩილებლობას, ქუჩებსაც გადავკეტავთ. გარეთ გამოვალ და აღარ შევალთ იმ ოფისებში. რას მოითხოვთ რომ? ჩვენ მოვითხოვთ, აი რაც მე ვთქვი იმას, შეიკრიბოს სასწრაფოდ უშიშროების საბჭო და დაიწყონ გოლდა მეიერის გზით სიარული და ჩამოათრიონ აქ ეს ყაჩაღები და ბანდიტები. ხო, მაგრამ რას ამბობდა გოლდა მეიერი? ერთი წამი რას ამბობდა? სამართალი თავად უნდა მოვიპოვოთო, სპეციალურად წამოვიღე ეს მე. ისრაელი ყველგან მიწვდება ტერორისტებს და ჩვენ საქართველო ყველგან მიწვდებით ტერორისტებს. აი ეს იცოდეს მიხეილ სააკაშვილმა რა. კარგი.